აეროდრომი, საბაგირო, ახალი სასტუმროები, ძვირადღირებული განათება, სვანეთის რეაბილიტაცია, შუა საუკუნეების კოშკებს არ შეხებია. ის რის სანახავადაც ტურისტები სვანეთში ჩადიან ინგრევა. ხელისუფლებამ საჩვენებლად მხოლოდ რამდენიმე კოშკი გაარემონტა და გაანათა. 500-მდე კოშკი და ნახევარი უკვე დანგრეულია. დანარჩენებიდან კი ქვებით ცვივა. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაა სოფლებში ლუხარში, ცხუმარსა და ლახამულაში. ადგილობრივები უსახსრობის გამო კოშკების გადარჩენას ვერ ახერხებენ. სვანეთის ისტორიული ნაგებობები იმდენად ავარიულია, რომ ადგილობრივებმა მათ სიკვდილის კოშკები შეარქვეს. შუა საუკუნეების კოშკები საფრთხეს როგორც სვანეთის მოსახლეობას, ასევე ტურისტებს უქმნის. ჩვენი მხრივ რა უნდა გავაკეთოთ, არ გვაქვს ამის შესაძლებლობა, აღვადგინოთ და გავაკეთოთ. ფიზიკურად 4 თუ 5 მამაკაცია საფრთხეში. რა უნდა გავაკეთოთ? სვანეთში 500-მდე ისტორიული ნაგებობაა, რომელთაგან 90-ზე მეტი განადგურებულია. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაშია კოშკები სოფლებში ლუხა, ცხუმარი და ლახამულა. აქ ყველა კოშკს თავისი ისტორია აქვს, თუმცა ამ ისტორიის ნაცვლად ადგილობრივები ტურისტებს პირველ რიგში უსაფრთხოების წესებს აცნობენ. წერეთ, ჩასმული არის ერთ-ერთი კოშკი უნდა გარემონტდეს, რომელიც კეთეს მდგომარეობაში არის. დაპირება. ერთი 2 წლის უკან არის დაპირება, ესეთ დაპირება, მაგრამ დღემდე არავის არ გაუკეთებია. ეს სოფელ ქვედალუხაში მდებარე ერთ-ერთი ყველაზე ძველი კოშკია. ის 10 საუკუნისაა და დადეშქელიანების საგვარეულოს ეკუთვნის. ამ კოშკს აფარებდნენ თავს სვანები მტრის შემოსევის დროს. უკვე მრავალი წელია კოშკს ბოლო რამდენიმე სართული არ აქვს. თენგიზ დადეშქელიანმა ზუსტად არ იცის, მოხდება თუ არა ეს კოშკი სარესტავრაციო ნაგებობების ნუსხაში. ორჯერ გვაქვს დაწერილი განცხადება, მაგრამ სამწუხაროდ ალბათ ყურა დღება სღირსა და რენარ ჩათვალა და არჩეს. მესტის მუნიციპალიტეტის გამგებელი აცხადებს, რომ აღდგენითი სამუშაოებისთვის მზადება ერთ კვირაში დაიწყება. აღსინებლად გეგმა აქვს და უკვე დავიწყებთ ეს უახლეს კვირის განმავლობაში ამ კოშკების რესტავრაციას. დასავლელია ყველა კოშკის დაზიანება დასრულებულია, პროექტი შედგენილია. სარეაბილიტაციო სამუშაოები კომპანია Tower Plus დაევალა, თუმცა კომპანიაში არც ისიციან რამდენი კოშკი უნდა აღადგინონ და არც ის რა თანხაა გამოყოფილი კოშკების რეაბილიტაციისთვის. პირდაპირ ეთერში ვთავთ მესტია, სადაც ჩვენი კორესპონდენტი გურამ როგავა იმყოფება. გურამ, რას ამბობენ ადგილობრივები მაშინ, როდესაც მიმდინარეობდა რეაბილიტაციის პროგრამა, რატომ არ მოხდა კოშკების გამაგრება? ყველასათვის ცხადია, რომ ტურისტები სვანეთში პირველ რიგში არა ახალი ინფრასტრუქტურის, არამედ კოშკების სანახავად ჩადიან. დღეს თქვენ ნახეთ სულ სხვა მესტია, რომელსაც ვერ ნახავთ ვერც სარეკლამო ბილბორდებსა და ვერც ვიდეო რგოლებში. თქვენ მოისმინეთ იმ სოფლის პრობლემები, რომლითაც პირველად რადიო თავისუფლების ჟურნალისტები დაინტერესდნენ და მათკვალს ჩვენს გავყევით. როგორც თქვენ ნახეთ, როდის გადაინაცვლებს ხელისუფლების ინტერესები მესტიდან სხვა სოფლებში, ეს გაურკვეველია. ეს შეკითხვა დღეს მე ადგილობრივ მოსახლეობასაც დავუსვით, თუმცა მათთვის გაუგებარია, თუ რატომ ვითარდება მხოლოდ მესტია, როცა სხვა სოფლებს არანაკლები პოტენციალი აქვს ტურისტების მოსაზიდად. თქვენ ახლა ხედავთ ჩემს ზურგს უკან განათებულ მესტიას, მესტიის განათებულ კოშკებს. დამეთანხმებით ალბათ, რომ ფონი ნამდვილად ეფექტურია, თუმცა ღამე ბევრ ნაკლს ფარავს. ხელისუფლებისა და პირადად პრეზიდენტის რამდენიმე წლის წინანდელი დაპირების მიუხედავად, მესტიაშიც კი ჯერ კიდევ მოუგვარებელია ინფრასტრუქტურა, სამუშაოები მიმდინარეობს. თუმცა რაც შეეხება იმ სოფლებს, სადაც დღეს ჩვენ ვიმყოფებოდი და ეს კადრები თქვენ თავადაც ნახეთ, იქ ჯერჯერობით ხელისუფლება არ ჩასულა, არ დაინტერესებულა ადგილობრივების პრობლემებით და როგორც მოსახლეობა აცხადებს, მათ წერილებს არ ამიპასუხოს. დიდი მადლობა, ეს იყო პირდაპირი ჩართვა სვანეთიდან. საფრთხეში მყოფი კოშკების შესახებ მესტიდან გურამ როგავა საუბრობდა.